National Geographic საქართველოსთვის ძალიან დიდი პატივი არის პრინციპში, რომ ასოცირებული იყოს რასადროდის ფედერაციასთან თლიანად. ჩვენ განსაკუთრებული სისუსტე გვაქვს ჩვენი ერთ-ერთი საყვარელი გუნდის, დათო რაფაოს გუნდის მიმართ, რომელსაც მხარში ვუდგევართ და პარტნიორობთ მასთან. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ მხოლოდ დათო რაფაოს ჯგუფთან ვართ, თანამედ ზოგადად თლიანად ამ თამაშის ძალიან დიდი თაყვანისმცემლები ვართ, როგორც რედაქცია, ასევე National Geographic-ის წარმომადგენლობა, რადგან ინტელექტუალური და ინტერესიანი ადამიანებისთვის არის National Geographic-ის და რასადროდის. და მარტო ეს გუნდი არ არის ჩვენი ფავორიტი, მთლიანად ჩვენ გვინდა, რომ განსაკუთრებული პროექტები თვითონ აი ამ წამოწყებას და თვითონ ფედერაციასაც შევთავაზოთ, გვინდა უფრო მეტად ინტეგრირდეთ მათთან, მათაც აქვთ ეს სურვილი და ალბათ კარგი ის იქნება, რა ქვია, პერსპექტივა, კარგი გველის თანამშრომლობის და ინტელექტუალური დონეზე. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ძალიან საინტერესო იყო, იმიტომ რომ თვითონ დათო რაფაოს გუნდს გაუჩნდა იდეა, რომ ცნობილი ლეგენდარული, ესე იგი, დრუზი, რომელიც მაგისტრი არის, უკვე ჩამოეყვანა, ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან მხარში ვუდგევართ ამაში და გვინდა, რომ ასეთი ღონისძიებები ძალიან ხშირი იყოს, რომ თვითონ რასადროდის პოპულარიზაცია მოხდეს კიდევ უფრო მეტად საქართველოში და არა მარტო საქართველოში და ძალიან ხარს უჭერთ მთლიანად ამ წამოწყებას, ისევე როგორც ესე იგი იმ გუნდს, რომელთანაც აი ეს ყვითელი ჩარჩო არის ასოცირებული. ჩვენი გუნდის შემადგენლობაში წელს ითამაშებს ამ თამაშის მაგისტრი და ყველაზე ცნობილი მოთამაშე ალექსანდრ დრუზი. დიდი მადლობა ბატონ ალექსანდრ ამისთვის. წელს ბათუმში ტრადიციულად ჩატარდება ეს ჩავის სუის ღია თასი თამაში რასადროდის 26-28 ივლისს. და წელს ჩვენს გუნდში თამაშებს ცნობილი ლეგენდარული მოაზროვნე ალექსანდრ დრუზი, რომელიც ასე დაგვთანხმდა, ჩვენ წინადადება მიიღო პრობლემოთ და ძალიან დიდი სასიამოვნო ეს ფაქტი, ზოგადად ძალიან საინტერესოც არის მასთან ერთად თამაში, რა თქმა უნდა, და დიდი პასუხისმგებლობაც არის, უკვე სხვა პასუხისმგებლობა ასეთ ძლიერ მოთამაშესთან ერთად თამაში და თუმეტეს მის გუნდში კაპიტნობა. ვატარებთ, მაგრამ აქამდე ყველას ჩამოყავდა ლეგიონერები, ვისაც შეეძლო და საქართველო ლეგიონერების სერვისით არსარგებლობდა და გაიხსნა სეზონი. National Geographic-ს ეყოლება ყველა დროის უძლიერესი მოაზროვნე ალექსანდრ დრუზი. ეს არის პირველი ლეგიონერი, თან როგორი ლეგიონერი საქართველოს ისტორიაში. მე ვფიქრობ, რომ ასეთი გაძლიერებულები ჩვენ აუცილებლად მიუღწევთ დიდ შედეგებს, როგორც ამ ფესტივალზე ბათუმში, ასევე საერთაშორისო სარბიანზე.